მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში ყველაზე სწრაფი ცხოველების შესახებ ვისაუბრებთ. სიაში განვიხილავთ მხოლოდ ხმელეთზე მცხოვრებ ცხოველებს. ნომერი 10. აფთრისებრი ძაღლი. აფთრისებრი ძაღლები რამდენიმე სახელით არიან ცნობილნი. ისინი აფრიკის კონტინენტზე ბინადრობენ და საჭიროების შემთხვევაში 72 კმ/სთ-ის განვითარება შეუძლიათ. ნომერი 9. ცხენირემი. ცხენირემები მიუხედავად სხეულის დიდი ზომისა, საკმაოდ სწრაფად დარბიან. მათი მაქსიმალური სიძრაფე აფთრისებრი ძაღლების მსგავსად 72 კმ/სთ-ია. ნომერი 8. ამერიკული კურდღელი. იგავები კურდღლების სიძრაფის შესახებ ჭეშმარიტებაზეა დაფუძნებული. ამ მცირე ზომის ცხოველებს 72 კმ/სთ-ის სიძრაფით მოძრაობისასაც კი შეუძლიათ ზიგზაგებისა და 3-მეტრიანი ნახტომების კეთება. ნომერი 7. ლომ. კატისებრთა ოჯახის ეს წარმომადგენლები ზომით მეორეები არიან კატისებრთა შორის და საჭიროების შემთხვევაში 80 კმ/სთ-ის სიძრაფის განვითარება შეუძლიათ. ნომერი 6. ინდური ანტილოპა. ინდოეთის ტერიტორიაზე მცხოვრები ეს ანტილოპები სამწუხაროდ გადაშენების პირას არიან. ინდურ ანტილოპებს 80 კმ/სთ-ის განვითარება შეუძლიათ. ნომერი 5. ანტილოპა გნუს. ჩვეულებრივ ანტილოპებთან შედარებით უფრო მძიმე და ნელი გარეგნობა აქვს, მაგრამ მისი მაქსიმალური სიძრაფე 80 კმ/სთ-ია. ნომერი 4. ამერიკული კვარტერცხენები. ცხენების ამ ჯიშის წარმომადგენლებს, რომლებიც ამერიკაში ბინადრობენ, 88 კმ/სთ-ის სიძრაფის განვითარება შეუძლიათ. ნომერი 3. სპრინგბოკი. ანტილოპების ეს წარმომადგენლები ძირითადად სამხრეთ აფრიკაში ბინადრობენ. ისინი მომცრო ზომის არიან და საშუალოდ 21-დან 40 კგ-მდე იწონიან. მათი მაქსიმალური სიძრაფე 100 კმ/სთ-ია. ნომერი 2. კაპიწალა ანტილოპა. უცნაური სახელი ამ ანტილოპამ რქების ფორმის გამო დაიმსახურა. მეცნიერებს ჯერ კიდევ არ მოუხერხებიათ ამ ცხოველის მაქსიმალური სიძრაფის გაზომვა, თუმცა დადასტურებულია, რომ მათ 100 კმ/სთ-ის სწრაფად შეუძლიათ ძირბილი. გარდა ამისა, უზარმაზარი ფილტვებისა და გულის წყალობით მაღალი სიძრაფის შენარჩუნება მათ სხვა ცხოველებზე დიდხანს შეუძლიათ. და ნომერი 1. ლეოპარდი. ლეოპარდი ხმელეთზე მცხოვრები ყველაზე სწრაფი არსებაა. მისი მაქსიმალური სიძრაფე 112 კმ/სთ-ია. 0-დან 100 კმ/სთ-ამდე სიძრაფის განვითარება მას სულ რაღაც 5 წამში შეუძლია, რაც ბევრ სპორტულ მანქანაზე უკეთესი შედეგია. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ გიგსურთ მსგავსი ვიდეოების რეგულარულად ყურება, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არქი და დაალაიქეთ ვიდეო. ხოლო კომენტარებში მომდევნო ვიდეოს თემა შემოგთავაზეთ. დროებით.